დღეს ვიმყოფებოდი ვაკე საბურთალოს ახალგზატკეცილზე, სადაც ვიღებდი განმოკიდებულ ბანერს, რომელიც განმოკიდეს თავისუფალი ზონის წევრებმა თავიანთი მეგობრების ხარდასაჭერად. Სადაც მოვიდა საპატრულო ეკიპაჟის თანამშრომელი და მითხრა, რომ არ ვიღებდი მე თურმე პროფესიონალ კამერით და არ მქონდა გადაღების უფლება. Ამ მიზეზის გამო დამაკავეს, წამიყვანეს ორთაჭალის საგამოძიებო უწყებაში, სადაც 4 საათის მანძილზე მანქანაში ვიჯექი, არ გადმომიყვანეს, ვერ მოიფიქრეს მიზეზი, რა მუხლი წაეყენებია ჩემზე და 4 საათის მერე ხელწერილი დამაწერიესო, გამოცხადდებოდი მათ მიერ დათქმულ დროს, სადაც ისინი მეტყვნენ.